უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარემ ქალთა ასოციაციის წარმომადგენლებს უმასპინძლა. შეხვედრაზე ასოციაციის საქმიანობასა და უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოსთან ურთიერთ თანამშრომლობის პერსპექტივებზე ისაუბრეს. ასოციაცია ახლახანს დაარსდა და მისი პრიორიტეტი განათლების და კულტურის ხელშეწყობა, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა მხარდამჭერა და ეროვნული ღირებულებების მქონე პროექტების განხორციელება. საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარემ ასოციაციის წარმომადგენლებს მხარდაჭერა აღუთქვა. შეხვედრაზე მათი საქმიანობისა და ჩვენი თანამშრომლობის ასპექტები განეხილეთ. აუთქვით ყურადღება, აუთქვით თანადგომა და ვფიქრობთ ეს ასეც იქნება, იმიტომ რომ კარგ საქმეს აპირებენ, კარგ საქმეს აკეთებენ. ეს არის ქალთა ორგანიზაცია და შესაბამისად მიესალმებით ხოლმე ქალთა ასეთ ყრილობებს, თავყრილობებს, შეკრებებს.